მორჩა მეგობრებო, ამ წამის მერე ყოველთვის მარტო სული ვიქნები. კი. დაუნიძლოვდეთ? სმაილ, შენთან დანიძლოვება არ მინდა. ისე მე მარტო სულობა არ მადარდებს. რომეო, არასწორი დროა არჩიე. მორჩა, ამის პატიება არ შეიძლება და არ ვაპატიებ. სმაილ, ყველაფრის პატიება შეიძლება. სმაილ, გამარჯობა, ბიჭებო, შეგიძლიათ სმაილთან მარტო დამტოვოთ? ჩვენ წავედით. რა მოხდა დიანა, ჩემთან მოხვედი? სმაილ, მინდა პაიმანზე წასვლა შემოგთავაზო. გავისეირნოთ? რა სიტყვი? დიანა, მართლა გინდა რომ ამ ყველაფრის მერე შენთან ერთად პაიმანზე წამოვიდე? პაიმანზე? სმაილ, შენთვის გამოვეწყვე. თან ხომ გესმის, რომ მე დამნაშავე არ ვარ, უბრალოდ ვიღაცას აერია კაცის და ქალის საპირფარეშო. იცი რა დიანა, პირველ რიგში უნდა დააკაკუნო. დააკაკუნო. სმაილ, რატომ გრაზდები? კოსტა უბრალოდ კბილებს იხეხავდა და თან რომ შევედი იყვირა და შემეშინდა. რა, კოსტა იხეხავდა კბილებს? ხო, სმაილ. მაგრამ მე მითხრეს რომ შენ მოგატყუეს. დიანა, კარგი, მაშინ წამოვალ შენთან ერთად პაიმანზე. და.